ჩვენ ხსნით საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლების ყველაზე მასშტაბურ, ყველაზე დიდ, ყველაზე ლამაზ შენობას და შენობა, რომელიც მთლიანად მიეკუთვნება, ეკუთვნის, განკუთვნილია და გათვლილია არამთავრობის მომსახურებაზე, არამთავრობის კომფორტზე, არა მინისტრების კაბინეტებზე, არა ვიღაცების მიღებაზე, დელეგაციების თავის მოწოდებაზე, არამედ თავიდან ბოლომდე გათვლილია საქართველოს რიგით მოქალაქეებზე, საქართველოს ხალხზე, თითოეულ ჩვენ საზოგადოების თითოეულ წევრზე. ეს არის სიმბოლო ახალი ურთიერთობის, რომელიც წარმოიშვა ხალხსა და მთავრობას შორის. მთავრობისა, რომელიც არსებობს იმისათვის, რომ ხალხი კი არ ემსახუროს მას, არამედ მთავრობა მოემსახუროს თავის საზოგადოებას და თავის ხალხს. მთავრობა თავისთავად არაფერს არ წარმოადგენს. მთავრობის წევრები, პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, თანამდებობის პირები თავისთავად არ წარმოადგენენ რაღაც განსაკუთრებულ ფასეულობას. ხალხი არის ყველაფერი. ჩვენი მოქალაქეებს აქვს ნამდვილი ფასეულობა, წარმოადგენენ ნამდვილ ფასეულობას. ჩვენი მოქალაქეები არ წარმოადგენენ მთავარ მოქმედ პირებს ჩვენი საზოგადოების და ჩვენი წინსვლის. ზუსტად ამიტომ არის ეს შენობა. ეს არის ხალხის სახლი და პირველად ასეთი რამე ამ ხელა მასშტაბით გაკეთდა საქართველოში. ეს არის სიმბოლო ერთის ხრი ჩვენი ახალი ინსტიტუტების ეფექტურობის, ახალი ტიპის საქართველოს თავრობის, სრული ანტითეზისი ჩვენი წარსული ინსტიტუტების და წარსული დაწესებულებების, სრული ანტითეზისი იმისა, რა ძალიან ბევრ ქვეყანაში კიდე ჩვენ რეგიონში, რასაც წარმოადგენს თავრობა, რასაც წარმოადგენს მათი ბიუროკრატია. ამავე დროს მინდა ცალკე თქვა, ეს არის სრული ანტითეზისი გრდანის მერვე საპყრობილის. ამ სამწუხაროდ ძალიან სამარცხვინო წარსულის გადმონაშთის, რომელიც იყო შემორჩენილი კიდევ საქართველოში. ეს კონტრასტი არის აი ამ ჩაკეტილობასა და ამ გახსნილობას ამ შუშის შენობას შორის. ეს არის განსხვავება ახალ ბიუროკრატიასა და ძველ საბჭოთა მეთოდებს შორის. ეს არის განსხვავება ახალი სახელმწიფოს და ძველ სახელმწიფოს შორის. და ეს არის განსხვავება წარსულსა და საქართველოს მომავალს შორის. და მე მინდა ძალიან ნათლად გამოხატო დღეს, რომ ვერც ერთი წარსული პრაქტიკა ვერ მოიკიდებს ფეხს ჩვენ ინსტიტუტებში, ვეღარასდროს დარჩება საქართველოში. და მე აქ ვდგავარ იმისათვის, რომ გითხრათ, რომ მიუხედავად ყველა დაბრკოლებისა, მიუხედავად ყველა პროვოკაციისა და მიუხედავად ყველა ჩავარდნისა, ასევე ესეც ღიად უნდა ითქვას, ჩვენ ყველანი ვასრულებთ ძირითადში ამ დაპირებას. რამდენიმე დღის წინ ჩვენ ნახეთ ის, რასაც ვიძიებდით ასევე ბოლო ხანებში, რამხელა საშინელი დანაშაულები იქნა ჩადენილი პენტენციურ სისტემაში. რა თქმა უნდა, მე ვარ ისეთივე აღშფოთებული და კიდევ უფრო მეტად აღშფოთებული ალბათ, ვიდრე ჩვენი მოქალაქეების უმეტესობა. მაგრამ ნახეთ, როგორ უპასუხა საქართველოს მთავრობა. გადახედეთ, როგორ უპასუხებდა ნებისმიერი ქვეყნის მთავრობა ჩვენ გარშემო. და ასეთი რამეები სამწუხაროდ ხდება ძალიან ბევრ ქვეყანაში და მე ამით ნამდვილად არაფერს არ ვამართლებ, იმიტომ რომ ბევრგან ხდება ჩვენზე, ბევრად უფრო განვითარებულშიც, ბევრგან ეს საჯაროდაც კი არ გამოაქვთ. ჩვენთან ეს ყველაფერი საჯაროდ გახდა და სწორია, რომ საჯარო გახდა. მაგრამ ნახეთ, როგორ უპასუხეთ ჩვენ ამ ყველაფერს. ჩვენ უპასუხეთ ისე, როგორც უპასუხებდა 21 საუკუნის ახალი დემოკრატიული მთავრობა. ჩვენ უპასუხეთ ისე, რომ მთლიანად დავშალეთ სისტემა, რომელსაც ასეთი სისტემური მარცხი დაუშვა. სწორედ თქვენ წარმოადგენთ ჩვენი ქვეყნის მომავალს. თქვენ ყველანი ერთად, ის გოგო ბიჭები, რომელიც იქ მუშაობენ. ჩემი როგორც პრეზიდენტის მოვალეობა ბოლომდე აღმოფხვრა წარსულის გადმონაშთები ჩვენ სისტემაში ყველაზე მახინჯი ფორმითაც კი. და მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ზუსტად ის, რასაც მოითხოვენ ჩვენგან ჩვენი მოქალაქეები. საქართველო განთავისუფლებული წარსულის მარწუხებისგან. საქართველო განთავისუფლებული ორგანიზებულ დანაშაულისგან. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ეს ხალხი, ვინც ამ დანაშაულს ჩადიოდა ციხეში, და რა თქმა უნდა, ეს იყო ჩვენი პასუხისგებლობა, რომ ეს დაუშვით. ვიღაცამ ხო უნდა დასვას კითხვა. რისთვის ინახავდნენ ამას ყველაფერს? რისთვის ინახავდნენ? რისთვის ხდებოდა ეს მრავალი თვის განმავლობაში იმპირობებში, როცა ჩვენ ვერ დავინახეთ? და ამიტომაც აგო პასუხი ამაზე ორმა მინისტრმა და უამრავმა თანამდებობის პირმა.
მაგრამ ინახავდნენ არჩევნებისთვის. რატომ არჩევნებისთვის? იმიტომ რომ მათ უნდათ რომ ამარჩენება საქართველოს დაბრუნონ იქ მოუსვლელში, საიდანაც ჩვენ ყველანი ვცდილობთ გაქცევას. აი ეს არის განსხვავება ჩვენ გაგებას შორის და იმას შორის, რასაც ჩვენ ყველანი ერთად წარმოადგენ. ამიტომ მე მინდა გითხრათ, რამდენი ბინძური ფული არ უნდა დაიხარჯოს ჩვენ წინააღმდეგ? იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რა ხდება და არც ესეთი არ ავარ ბრმები. Და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ძალიან დიდი რაოდენობის რუსული ფული რუსული მეთოდებით, რუსული კომპრომატების ომით შემოსულია საქართველოში და აწარმოებს კლასიკურ რუსულ კამპანიას იმისაც, რომ საქართველო დააბრუნონ წარსულში და საქართველო დააბრუნონ რუსეთის იმპერიულ სივრცეში. მაგრამ მე ამავე დროს მინდა უთხრათ ჩვენ ხალხს, ჩვენ ყველა ვიცით რაც მოხდა და ჩვენ ყველა ვნახეთ თავრობის პასუხი ამ ყველაფერზე. 21 საუკუნის ახალი დემოკრატიული თავრობის პასუხი. მაგრამ მე მინდა ყველამ დავფიქრდეთ და ყველამ გავიხედოთ გარშემო, რა თქმა უნდა მოხდა ასევე ტრაგედიები და ჩავარდები. მაგრამ თითეული ჩვენგანი შვილი გადის თუ არა ქუჩაში უფრო უსაფრთხოდ. თქვენ თავაზომე როგორც რეალობას იმას, რაც მოხდა იზოლირებულად რამდენი ერთან რამდენიმე დაწესებულებაში, ერთან რამდენიმე უცხებაში და გეუბნები რომ ეს არის საყოველთაო პრაქტიკა. და თქვენ ამეთი ცნობენ თქვენს გასულელებას. მე მინდა ვიკითხო, თითოეულმა ჩვენგანმა გამორთოთ ერთი წუთი ტელევიზორი და გავიხედოთ ქუჩაში, უშვებ თუ არა ჩვენ შულს უსაფრთხოთ. არის თუ არა ჩვენი ქუჩა უკეთესი? არის თუ არა ჩვენი სკოლები უკეთესი? ჩვენ თვითონ გვივარდება თუ არა სახლში ვინმე და არ ღოს ჩვენ უფლებებს? როცა მიდივარ დაწესებულებაში, ხვდება იქ ძველი პასპორტისტები, რომლებიც ხელებში შემოკურებენ, თუ ხვდება ახალი სახელმწიფო აპარატი. და რა გვინდა ჩვენ, რომ დაუბროთ ის, რომელიც ის მთელი საქართველო ისე ვაქციოთ დანის მერო საპყრობილის каранტინის განყოფილებად? საიდანაც ყველა ერთად დაიწყეთ გამოსვლა? ეს არის არჩევანი. ამაზე არის უახლოესი 10 დღე დაბირულ. მე ყველაზე ნაკლებად წინა დღეებში მაღელობდა და მაინტერესებდა პოლიტიკა. მაგრამ არც სირაქლემ არა ვარ, რომ თავი დავმალო ქვიშაში და ძალიან კარგად ვიცი რა წყდება საქართველოსთვის. იპირობებს როცა შემოსულია რუსული ფული, რუსული კომპრომატების ომი, რუსული მეთოდები და რუსეთის არმია არის ჩვენ საზღვრებთან უარ აურაცხებელი რაოდენობით და ატარებს ძალიან საშიშ მანევრებს. და იმ პირობებში, როცა დაფიცებული აქვს ჩვენ ტერიტორიის ოკუპანტს, რომ 2008 წელს ვერ დამთავრებული საქმე მიიყვანოს უახლოეს კვირებში და თვეებში ბოლომდე და ამისთვის უნდა არჩევნების გამოყენება. ჩვენ ყველამ ეს ძალიან კარგად ვიცით და ჩვენ ყველამ განვიცადეთ შოკი წინა დღეებში. მაგრამ შოკის განცდის შემდეგ არის დაფიქრების და თვალების ფართოდ გახელის დრო. აი ეს არის დღეს რაც წდება. როცა ახალგაზრდა ადამიანი აღშფოთებულია იმით, რა ტელევიზია ხილა, მე ამათ მე ეს ბოლომდე მესმის და კიდევ კარგი რომ ასეთი ახალგაზრდობა გვყავს. მაგრამ ვინც ეს შეუკვეთა, ვინც ამაში ფული გადაიხადა, ანუ ვინც ამაზე თვალი დახუჭა, არ შეიძლება რომ იმან თავისი დივიდენდები დაიწეროს. ვინც კომპრომატების რუსულ ომს აწარმოებს, არ შეიძლება იმან საქართველოს საზოგადოება გადაიტანოს თავარ თემებზე, რომელიც ჩვენ გვაწუხებს. ჩვენ გვაქვს ჩვენ შექმენით თანამედროვე მთავრობა და სხვა შორის ერთხელ თქვა დიდმა გერმანულ ფილოსოფოსმა ჰეგელმა, რომ მთავრობა, რომელიც ხალხის ხარეზია და რომელიც არის პროგრესული, ბევრად უფრო მნიშვნელოვანია თავის ხალხის უსაფრთხოების დაცვისთვის, ვიდრე ათასობით ჯარისკაცი. მე ძალიან კარგად ვიცი, რომ ორგანიზებული დანაშაული ცდილობს საქართველოს დააბრუნოს წარსულში. ეს არ არის ახალი და ჩვენ ამაზე ძალიან ბევრი რამე ვიცით. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, როგორ ემზადებოდნენ ისინი, მათ შორის ამარჩევნებისთვის, მაფია ქართული საერთაშორისო როგორ ემზადებოდა ამარჩევნებისთვის, რა გეგმები ჰქონდათ მათ, ის რაც ჩვენ ახლა ვიხილეთ ჯერჯერობით, ეს არის მათი გეგმების მხოლოდ ცირე ნაწილი. და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ ვაწარმოებთ, ჩვენ ვლაპარაკობთ თემებზე, რომელიც ხალხს აღელვებს, ჯანდაცვა, უმუშევრობა, სოფლის გაძლიერება, ჩვენი შვილების მონამავალი, განათლება, ახალი უნივერსიტეტები, ახალი პორტები, ახალი აეროპორტები. ჩვენ რა თქმა უნდა ასევე გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ ჩვენ ხალხს ჰქონდეს სრული ინფორმაცია ასევე იმაზე, რა შეთქმულებებია და რა მეთოდებით აპირებენ საქართველოს რელსებიდან გადაყვანას და ისევ ჩიხში შეყვანას. თქვენ უფროენდობით ამ ხალხს ყველას ჩვენ, ვინც შეიძლება შეცდომებიც დაუშვათ. მაგრამ ვიცით ამ შეცდომებზე დროზე რეაგირება ძალიან რადიკალური, გამოსწორებად 10-ჯერ უფრო მეტის სიკეთის მოტანა და გაკეთება. თუ თქვენ გინდათ რომ ჩაანაცვლოს ვინმე კრიმინალმა თამაზაშვილმა, რომელიც ასევე სხვათა შორის
კავშირში იყო ბევრ დანაშაულთან, მათ შორის იმ დანაშაულთან, რომელიც ჩვენი დაუდევრობით და ჩვენი უცხებების სუდი მუშაობის შედეგად გახდა შესაძლებელი. მე საერთოდ ეჭვიან მეპარება, თუ რა პასუხს გასცემს ამ კითხვებს ჩვენი საამაყო საზოგადოება. რა თქმა უნდა, მე კარგად ვიცი იმ ადამიანებს, ვინც აქ ცხოვრობენ, აქ ძალიან ბევრი პრობლემა. ძალიან დიდი უმუშევრობა, ჯერ კიდევ არასაკმარისი ხელფასები. მათ დიდ ნაწილს არ აქვს სამედიცინო დაზღვევა, თუმცა ნახევარ საქართველოში უკვე აქვს. ისინი ისურვებდნენ, რომ მათი შვილების განათლება იყოს უფრო მაღალი ხარისხის, ჩვენ ყველანი ამას ვისურვებდით. ისინი ისურვებდნენ, რომ არ მოხდეს არც ის საშინელებები, რომელიც ჩვენ ბოლო დღეებში ვიხილეთ. ეს ყველაფერი ვიცი. მაგრამ ეს შენობა ასევე არის იმედის შუქურა თითოეული მათგანისთვის. რომ ხვალდა ზეგ, როგორც ეს იუსტიციის სახლები, რომელიც ჩვენ ავაშენეთ, როგორც ახალი პარლამენტი, რომელიც ჩვენ ავაშენეთ და რომელსაც ვერავინ ვერ მოშლის და ვერღარ წაიღებს უკან იმერეთიდან. როგორც ახალი პოლიციის უწყებები, რომელიც ჩვენ ავაშენეთ. როგორც სულ სხვანაირი პენიტენციური სისტემა, რომელიც გიორგი ტუღუშთან ერთად, რომელსაც გიორგი ტუღუშთან ერთად ჩვენ ავაშენებთ და დავაჩვენებთ რა არის განსხვავება იმ უბედურებას და რაც ვიხილეთ. ვერც ერთი ჩვენგანი ვერ აიშენებ და უკეთეს სახს. ვერ ზურაბი, ვერც ეკა, ვერც გიორგი, ვერც ერთი ვერასოდეს ვერ ავიშენებთ ისეთ კარგ სახს, როგორც ეს ავიშენებთ. ეს არის ჩვენი სახლი. ეს არის თქვენი სახლი, ეს არის საქართველოს სახლი და საქართველო იქნება ერთიანი, წარმატებული, გამაგრებული, ლამაზი, ყარფუნდამენტიანი და ძალიან კარგად მოწყობილი სახლი, სადაც თითოეული ჩვენი საზოგადოების წევრისთვის ცხოვრება იქნება ისეთივე კომფორტული, როგორც დღეს არის ეს იუსტიციის სახლი, რომელიც ყველამ ერთად გავხსენით. დიდი მადლობა.